საერთო მანქანა მახლა დამზადებული ნივთები ღვთის მშობლის ტაძრის რეკონსტრუქციის ადგილზე მიიტანა. პარიზის ღირსშესანიშნაობის ხელახალი გახსნა უახლოეს პერიოდში გეგმება. 2019 წლის აპრილში საკათედრო ტაძარი ხანძრის შედეგად ძლიერ დაზიანდა. ჩამოინგრა სახურავიც. როდესაც სვეტი ვერტიკალურად ჩამოინგრა, მან ცენტრალური საკურთხეველი მთლიანად გაანადგურა. უნდა დაპროექტებულიყო ახალი საკურთხეველი ისე, რომ სხვა საჭირო ელემენტებთან შესაბამისობაში ყოფილიყო. ერთი ნაწილის ხელახლა შექმნა მოგვიწია. აუცილებელი იყო, რომ ის ერთიანობა, რომელიც ადრე იყო, არ დარღვეულიყო. ჩამოტანილ კომპლექტში შედის საკურთხეველი, კათედრა, სავარძლები, ამბო, კარავი და ნათლობისთვის აუცილებელი ნივთები. მათი დამზადება ფრანგ მოქანდაკესა და დიზაინერს გიულიამე პარტეს დაევალა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვითვალისწინებთ ყველას, როგორც კათოლიკეებს, ისე სხვა ვიზიტორებსაც, სხვადასხვა რელიგიის აღმსარებლებსა და ყველა იმ ადამიანს, რომლებიც ჩამოდიან მთელი მსოფლიოდან. ავეჯმა თავისი სათქმელი უნდა თქვას. მოსანათლე ადგილი, საკურთხეველი და ამბო ისეთ ადგილას უნდა იყოს განთავსებული, რომ კათოლიკეებს მათი პოვნა არ გაუჭირდეთ. სხვებიც უნდა მიხვდნენ, რომ აქ საუბარია სულიერებასა და სიწმინდეებზე. პარიზის მთავარ ეპისკოპოსის ცნობით, 8 დეკემბერს ღვთისმშობლის ტაძარში 15 მილიონ ვიზიტორს ელიან.